მადლობა. ეს იყო ჩემი ერთი ბლოკი და ცოტახანში დაგიბრუნდებით კიდევ მეორე ბლოკში, სადაც ანუკი რობაქიძე იქნება ჩემი სტუმარი, პორტუგალიიდან დაბრუნებულ ემოციებს გაგვიზიარებს და ვისაუბრებთ ვებ სამიტზე. Business partnerii შემდეგ გრძელდება ახალი დღე, გრძელდება ისტორიით, რომელიც აფხაზეთის ქართული ხალხური სიმღერისა და ცეკვის ანსამბლის ახალ სიცოცხლეს შეეხება და ამის შესახებ გვიამბობს. Ეს არის ამბავი, რომელიც დაიწყო ენგურს მიღმა, შემდეგ იყო დევნილობა და შემდეგ იყო კლავინდებური ხელმეორე შეხვედრა, რომელიც განაპირობა ცეკვის სიყვარულმა და იმ საერთოდ კივილმა, რომელიც აერთიანებს ამ ადამიანებს. კესო ბოჭორიშვილი გვიამბობს ვეტერანთა ანსამბლის შესახებ, რომელსაც მშობლიური აფხაზეთის მონაკვეთება და იქ დაბრუნების ძალიან დიდი სურვილი აერთიანებს. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ 25 წელია და მეტიც ანსამბლის დაარსებიდან ფაქტურად ამდენ წელი გავიდა, ჩვენ ყოველთვის ჰქონდა ერთმანეთს სიყვარული და ვახერხებდით ერთმანეთის ნახვას. Არაერთი რეპეტიცია, კონცერტი და ემოცია. Ემოცია, რომელიც მხოლოდ აფხაზეთს და მხოლოდ ცეკვას უკავშირდება. ისტორიის ფურცლის წერაწლების შემდეგ ძველი გმირებით, ნაცნობი ემოციებითა და ახალი იმედებით გრძელდება. Ერთ ორ ადამიანს შევეხმიანეთ, უფრო მეტად გოგონებს, ბიჭებსაც. Მერე სოციალურ ქსელში გავრცელდა, რადგან ჩვენი ჯგუფი გვაქვს უფროსთაობის წარმომადგენლებს და აიტაცეს და შეგროვდნენ და მოდიან და მოდიან. ცეკვა და აფხაზეთი ყოველთვის ერთმანეთთან კავშირშია ჩემთვის და ყოველთვის უკავშირდება ცეკვა აფხაზეთს, იმიტომ რომ თან აფხაზური ცეკვა განსაკუთრებულად მიყვარდა ბავშვობიდან და სოლო მქონდა ხშირად აფხაზურ ცეკვაში და აი აფხაზურ მუსიკაზე რაღაც სასწაული მემართება ჟღონტელი მეორის ტანში. კი ეს თავგადასავალი უნდა გიამბოთ. 3000 წლის წინ აფხაზეთის ქართული ხალხური სიმღერისა და ცეკვის ანსამბლი ჩამოყალიბდა. ცეკვის სიყვარულმა არაერთი ახალგაზრდა გააერთიანა. წლების წინ, როცა მოცეკვავეები სოხუმის ფილარმონიაში პირველი საკონცერტო პროგრამისთვის ემზადებოდნენ, მაშინ როდესაც თბილისში საგულდაგულოდ შექმნილი ფორმები იკერებოდა, ომი დაიწყო და ისტორიამ თითოეული მათგანის ცხოვრება შეცვალა. Programa მზადდებოდა, ფაქტიურად მზადდიყო და გვინდოდა რომ ქალაქ სოხუმის ფილარმონიაში პირველი საკონცერტო პროგრამა მიგვეცა ჩვენი დასით, რომელიც სამწუხაროდ ვერ ჩატარდა, ომმა შეუშალა ხელი. ომის გამოვიარე და გოლგოთის გზა ის უღელტეხილი, რასაც ქვია, იქიდან ჩამოვედი 94 წლის დასაწყისში უკვე საფუძველი ჩაეყარა ქალაქ თბილისში. Რომ ამ ანსამბლს გაეგრძელებინა თავისი მოღვაწეობა. სენაკში ვიყავით, შესულ სანატორიუმში ცხოვრობდით და თემურის და ჩემი ერთი საერთო მეგობარი ყავდა სენაგელი, რომელმაც მითხრა რომ სერგო იცი აქ რა გინდა და თბილისში ცეკვავენ და ერთ ამბავში არიან. თბილისში რამდენიმე მოცეკვავე შეიკრიბა და დიდი იმედით ისტორიის გაგრძელება გადაწყვიტა. რთული პერიოდის გამო ერთმანეთთან კომუნიკაცია ფაქტობრივად წარმოუდგენელი იყო, თუმცა ცეკვის სიყვარულმა ეს ბარიერიც გადალახა და მოცეკვავეები ისევ გააერთიანა. იმავე საღამოს წამოვედი თბილისში. მოვიარე, სად იქნებია, მივხვდი რომ შეიძლება ოფიცერთა სახლში იყვნენ და აი მივადექი პირდაპირ ერისიონის დარბაზში და ვნახე ეს ხალხი და სხვათა შორის ეს რო ამბავი, ეს ამბავი რო გავიგე, ცოლშვილი სამშობიარეში დავტოვე და ისე წამოვედი, მე არ დავსრები ვარ ბავში როდის გამოიყვანეს. იქიდან იმ ხელაზე იმოქმედა ჩემს იმაზე, რომ აი ანსამბლი ფუნქციონირებს. ძალიან რთული პერიოდი იყო მაშინ საქართველოში, არ თმებოდა დარბაზები, ტრანსპორტი ცუდად დადიოდა და ჩვენი ანსამბლის წევრების, მოცეკვავეების, მომღერლების უმრავლესობა, რომელიც წყნეთში იყო ჩასახლებული, ფეხით დადიოდნენ თბილისში რუსთაველზე და უკანაც ფეხით უწევდათ ასვლა. აფხაზეთის ომის სტრესის ფონზე ახალგაზრდები მაინც შეიკრიბნენ. მათ ჯემალ ჭკუასელი და რეზო ჭოხონელიძე ეხმარებოდნენ. საკონცერტო ფორმები აფხაზეთიდან დევნილ მოცეკვავეებს ნინო რამიშვილმა ათხოვა. დღემდე არავის წყდებათ ის თარიღები, რომლებიც თითოეულ მათგანს სტრესის გადალახვაში დაეხმარა. მახსენდება პირველი ჩვენი კონცერტი 6 კაცით ფილარმონიაში. თქვენ წარმოგიდგენიათ? 6 კაცით ამ ხელა სცენაზე რო გავიდეს აფხაზეთის ანსამბლი, სადაც
გამოდიან, ასე ვთქვათ, ორიფეები, სუხიშვილები, ერისიონი, გუსტავი. 1918 წელს იყო პირველი გასტროლი და რამდენიმე ქვეყანა მოვიარეთ, ეს იყო საერთაშორისო ფესტივალი და რამდენიმე საინტერესო პრიზიც ჩამოიტანა ანსამბლმა. მიუხედავად იმისა, რომ ეს ანსამბლი თითოეული მათგანის საოცნებო ადგილი იყო, სხვადასხვა გარემოების გამო მოცეკვავების ნაწილს საყვარელი საქმისთვის თავის დანებება მოუწია. ცხოვრება გაგრძელდა, მაგრამ არსად გამქრალა გრძნობაც ეკვის მიმართ. ორი თვის წინ გაჩნდა იდეა, რომ ანსამბლის ყოფილი მოცეკვავეები ქართული ხალხური სიმღერისა და ცეკვის სიყვარულით ისევ გაერთიანებულიყვნენ. ენთუზიაზმითა და ბევრი ემოციით საქმე ისევ გამოვიდა. ასე მოინიშნა თითოეულმა მათგანმა პირად კალენდარში კვირის ორი დღე. სამშაბათსა და ხუთშაბათს საღამოს 8 საათზე ყველა მათგანი ძველ დროში და აფხაზეთში ბრუნდება. მე ბატონ თემურ დარჯანია და ბატონ მურმან გამისონია ვისხედით ოთახში და რაღაც საუბარი წავიდა ეკეთ აქეთ და ხო არ გაგვეკეთებინა და ხო არ მოგვეფიქრა რომ შევაგროვოთ ეს თაობა. გოგოები ყველა ძალიან კარგ ფორმაში ვართ და ყველა აღნიშნავს ამას. ფაქტობრივად ასაკი არავის არ მეტყობა შეიძლება ითქვას. მამაკაცებიც ჩადგებიან ფორმაში. ჩავაყენებთ. სხვა შეს გოგოები დამსახურებაა რომ ვაჟები ავიყოლეთ, იმიტომ რომ თავიდან ცოტა ვაჟებს უჭირდა მოსვლა. გოგოები უფრო აქტიურები აღმოჩნდით ამ საკითხში. მოცეკვავების მთავარი სურვილია შეიქმნას რეპერტუარი, რომლითაც სხვადასხვა საქველმოქმედო ღონისძიებასა თუ საერთაშორისო ფესტივალზე წარდგებიან. გვაერთიანებს ისევ ქართული ცეკვის, ფოლკლორის, ქართული მრავალხმიანობის სიყვარული. აქ არავინ არავის არ აძლევს არაფერს. აქ იყო ერთი უბრალო შემოძახილი. ამ შემოძახილმა გაუკეთა მობილიზება. Და დღეს უკვე პაში ვართ ყველა რა, ანუ ცეკვა ნაბიჯი. სწორედ ეს არის ჩვენი ემოცია და мотиваცია, ჩვენი ერთმანეთისადმი სიყვარული, აი ერთ ზარზე რომ შევიკრიბეთ ყველანი. დღეს აქ სცენაზე ცეკვავს ორი ადამიანი, ჩემი მეგობრები, რომლებიც ჩემი შვილების ნათლიები არიან. ერთია, რომლის შვილის ნათლია მე ვარ. ფაქტიურად ხუწუჩი იდგმება ცეკვები და ისილეთები გვახსენდება. მე პირადად 20 წელი არ მიცეკვია, მაგრამ აი ეხლა თქვენ ახევარია რაც დავიწყეთ და უცებ მოახერხეთ რაღაცების აღდგენა. Ну, рагаცებ გვეშლება კიდევაც, მაგრამ მე მგონი არაუშავს ყველაფერი კარგად იქნება. მურმან დარჯანიას ჯერ კიდევ ანსამბლის აფხაზური ისტორიები ახსოვს. ცხოვრების ყველა ეტაპი ამ ანსამბლთან ერთად გაიარა და დღეს განსაკუთრებით ბედნიერია, რომ თითოეულ მათგანთან ერთად ძველი ისტორიები და მშობლიური აფხაზეთი ახსენდება. პირველი გასტროლიც მახსოვს ანსამბლს, პირველი სიხარულიც მახსოვს ანსამბლში, როცა პრიზები ჩამოიტანეს და ესეთი სიხარული გვახსოვს ბევრი ამ ანსამბლს. ამათ სახეებში ესეთი ყმაყოფილება იხატება და რაღაც საოცარი ენერგიით ვრჩები მეც კიდე აი ახ. ჩვენ ველოდებით 8 საათი როდის დადგება და როდის მოვლენ ესენი, როდის დაიწყებენ რეპეტიციას და ესეთი რაღაც სანემოციურია. სხვათა შორის ამათთან შეხვედრა. მით უმეტეს ბევრი ისტორია ნანახი და გადამტარი მათ ზურგზე და ხედა გამდენ ყოველთვის სასიამოვნო მაგათთან ურთიერთობა. მიხარია ყოველთვის. ანსამბლის ყველა წევრისთვის გამორჩეულად ემოციური აფხაზური ცეკვა, მუსიკა და ყველა ნაბიჯი ამ დროს მშობლიურ სახლს, ბავშვობას და მოგონებებს აცოცხლებენ. წლების შემდეგ ვეტერანების სახელით სცენას დაუბრუნდნენ და დღეს ყველა ერთად ახალ ისტორიას წერს. ისტორიას, რომელიც არ კარგავს კავშირს აფხაზეთთან. სხვანაირი გავხდი, გავხალისტი ალბათ. არ ვიცი, შეყვარებული ვარ ცეკვაზე და აფხაზეთზე. აი შეიძლება ესე დავარქვა, რომ შემიყვარდა ახლიდან ქართული ცეკვა, შემიყვარდა ეს ანსამბლი ახლიდან და შემიყვარდა აფხაზეთი, რაც მეორე ამ ის არის, ჩასუნ თქვა თუ ამასუნ თქვა, არ ვიცი. ჩვენ მოვახერხებთ ამას, რომ მოცეკვავეებთან, აფხაზ მოცეკვავეებთან, აფხაზ მომღერლებთან დავამყარებთ რაღაც კონტაქტებს. შეიძლება ჩამოვიყვანოთ კიდეც რაღაც მასტერკლასები აქ ჩაატარონ გარკვეულწილად ქართველებთან ახალთაობას, რომ არ დაავიწყდეთ ეს აფხაზური ცეკვა და იქ ჩავიტანოთ აუცილებლად ეს ყველაფერი და ერთად ვიცეკოთ. დღესდღეობით აკადემიური სახელით მოღვაწეობს კონკრეტული ანსამბლი, მაგრამ ჩვენ ვართ ვეტერანები და არავის ალტერნატივას არ ვქნით ჩვენ. ჩვენ ვქნით იმ სულისკვეთებას, რაც ჩვენ აფხაზეთმა ჩაგვინერგა და მოგვიყვება დღემდე. აი ამ ასას სახელით. დღეს უკვე ბებიები და ბაბუები არიან. ჰყავთ შვილები და შვილიშვილები, მაგრამ კვირაში ორი დღე წარსულთან შეხვედრის დროა.
წარსული სიყვარულითა და მომავლის რწმენით იკრიბებიან. Იმედით, რომ ერთ დღესაც ყველაზე ძვირფასი შეძახილებითა და დიდი მონატრებით საყვარელ აფხაზეთში დაბრუნდებიან. Მახლო მომავალში ჩვენს კუთხეში დაბრუნება იქ გვეცეკოს და ცეკვა გრძელდება გადაცემა ახალი დღე უკვე სტუმრებთან ერთად და გეტყვით, რომ 17 ნოემბრიდან 19 ნოემბრის ჩათვლით თბილისი მონაცემთა საერთაშორისო ფესტივალს უმასპინძლებს. ეს არის დატა ფესტ თბილისი, რომელიც გახლავთ ყოველწლიური ღონისძიება და უკვე მეექვსედ ჩატარდება. ხანგრძლივი ისტორია ქალაქში. ხანგრძლივი ისტორია, ექვსელი არ არის, ხუმრობა ამბავთ. Თუ რა ელოდება წელს ფესტივალის მონაწილეებს, დაინტერესებულ ადამიანებს და მონაწილეებს, ამას გავიგებთ ჩვენი სტუმრებისგან, ლალი ცერცვა დატა ფესტ თბილისის თანაორგანიზატორი და თამარ კობახიძე, ევროპის საბჭოს პროექტის უფროსი ოფიცერი. დილან მშვიდობისა, მეგობრებო, ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ. ლალი, მოდი შენით დავიწყოთ, შენობით მიმართ არ გაუ